Anakli Sports chinuri kompaniya ashenebs. Bolo tsilebshi araertkhel dasmul kitkhvas pasukheli Ivan Davitashvilma 99%-iani sizustit dges gasca. Ghrmatsqlovani portis proektshi sakhmtsipos partneri savaraotot soret chinuri holdingi gaxteba. Sakhmtsipo konglomerat China Communication Constructionis da China Horbaror Investmentis monatsileobis shekhneli konsortsiumi ertadeti pretendenti iqo, romelmats investori shesarchev konkursshi sabolo tsinadatebebi tsaradginat da rogorc dges pirlma Premier Matcom, Aris Didi Shansirom, Gamma Jewelodet, Sora Days Compania Gamuts Hades. Lemon Dautishuna Ganmata, Ratom Gamuetisha Process, Meure Munetzelem, Luxembourg, Schweizer Rule Compania, Tumsa Medias and Tavad Masarut, Homs Romanakli Sportis, Savara Auto Investori, Chinuri Consortium, Shvilopili Compania B, State Bismeraris, Sanctirebuli. Vina Sheneb Sanakli, Estara Ruliak, Squernisatus, Umnishnovanis, Homats Lovan Porchi, Chinur Turtepsada Intercepts, Gigabenia Quirte, but the Talabit Sakmis. Საღამომშვიდობის ანა, ეკონომიკის სამინისტრომ ინფორმაცია იმაზე, რომ ანაკლი სპორტის ინვესტორის შესარჩევ კონკურსში საბოლოო ფაზაზე მხოლოდ ორი ჰოლდინგი, შვეიცარულ-ლუქსემბურგული კომპანია და ჩინურ-სინგაპურული ჰოლდინგი გადავიდნენ გასული წლის სექტემბერში გაასაჯაროვა. Როგორც ჩანს, ექსპერტებისა და პოლიტიკოსების ნაწილის მოლოდინი მართლდება, ლევან დავითაშვილმა დღეს თქვა, რომ ჩინური კომპანია გამარჯვებულად რამდენიმე დღეში გამოცხადდება. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, გამარჯვებულის გამოვლენის შემდეგ მასთან ხელშეკრულების გაფორმების შესახებ მოლაპარაკებებს რამდენიმე კვირიდან რამდენიმე თვემდე დასჭირდება. Ღრმაწლოვანი პორტის პროექტ ჩინეთის სახელმწიფო კორპორაცია China Communications Construction Company Limited-ისა და China Harbor Investment Holding-ი აშენებს. მნიშვნელოვანია, რომ China Communication Construction Company Limited-ის რამდენიმე შვილობილი კომპანია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის დასანქცირებული, თუმცა ამაზე დღეს ეკონომიკის მინისტრს არაფერი უთხოვს. ამასთან მნიშვნელოვანია კითხვა, თუ რატომ გადაიფიქრა შვეიცარულ ლუქსემბურგულმა კომპანიამ წინადადების წარდგენა ბოლო დროს, ბოლო ეტაპზე. დავითაშვილი ირწმუნება, რომ კომპანიისთვის სავარაუდოდ სახელმწიფოს მხრიდან პროექტში 51%-იანი მონაწილეობა საკმარისი არ იყო. Საბოლოო მოტივაცია სავარაუდოდ ეს არის ფინანსური მდგრადობა, ანუ ფინანსური მიზანშეწონილობა, შეიძლება უფრო მეტი უკუგება, სწრაფი უკუგება იყო ალბათ ამოცანა კომპანიის და სავარაუდოდ ეს გახდა მიზეზი, თუმცა ეს იყო ძირითადად ის კითხვები, რომელიცაც ჩვენ ვირებდით სააგენტოში, ეს ეხებოდა სხვადასხვა ფინანსურ მოდელს, მაგალითად სახელმწიფოს განხორციელებული ინვესტიციები, რომ არ ჩათვლილიყო კაპიტალში, რაც ახლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენს მიერ განხორციელებული ინვესტიციები უნდა იყოს განსამყარებლად იმ 51%-ის, ეს არის ერთობლივი საწარმოს პრინციპი. ის ფული, რომელსაც ქვეყანა დახარჯავს, ბუნებრივია გათვლილია, რომ მიიღებს უკუგებასაც. Როგორც დღეს ლევან დავითაშვილმა განაცხადა, პროექტის პირველი ფაზის საინვესტიციო მოცულობა $600 მილიონია. დავითაშვილის თქმით, ანაკლი სპორტის განვითარების პირველი ფაზა ისეთი ნავმისადგომის მშენებლობას მოიცავს, რომლის გამტარიანობა წლიურად 700 მილიონი ტონა ტვირთებისა და 600 000 კონტეინერის მულტიმოდალური ტერმინალის მშენებლობას წარმოადგენს. ანაკლი სპორტის მშენებლობის პროცესში სახელმწიფო, როგორც ვიცით, 51%-ით ერთვება. ლევან დავითაშვილი აცხადებს, რომ თანხის მობილიზების შესაძლებლობა ბიუჯეტს გააჩნია. შესაძლებელია თუ არა პროცესში საპენსიო სააგენტო ჩაერთოს და თანხები აქედანაც მობილიზდეს, ეკონომიკის მინისტრი პირდაპირ პასუხს ამ თემაზე არ გვცემს. ქართული ოცნების გადაწყვეტილება მოულოდნელია, ექსპერტებისთვის არ ყოფილა, მათი ნაწილი ელოდა, რომ ანაკლი სპორტს მთავრობა ჩინურ კომპანიას ჩააბარებდა. ისინი ამბობენ, რომ ჩინეთ საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის გაფორმება, ორმხრივი ვიზიტები და სავიზო რეჟიმის გაუქმება ამის წინაპირობა იყო. რაც შეეხება შვეიცარულ-ლუქსემბურგულ კომპანიას, მაგალითად გიორგი ხიშტოვანი თვლის, რომ თავრობამ ევროპულ კომპანიას არასაინტერესო პირობების შესთავაზა, ის დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება ანაკლი სპორტის მშენებლობის პროცესში ჩართავს საპენსიო სააგენტოს. Სურპრიზი ჩემთვის არ იყო ის, რომ ჩინურმა კომპანიამ საბოლოო ჯამში ფაქტიურად გადაწყვეტილია, რომ გაიმართოს. Თუ ჩვენი მოლაპარაკების პირობების ნაწილი იყო, რომ ერთი მხრივ საპენსიო დანაზოგებით გეგმავთ ამ პროექტის დაფინანსების თავრობას გულისხმობთ, მეორე მხრივ ფიქრობთ საერთაშორისო ფინანსურ ბაზრებზე იაფი რესურსის მოზიდვას ამ პროექტის დასაფინანსებლად, ეს იყო ჩვენი შეთავაზების ნაწილი, მე მგონია, რომ ძალიან ადეკვატურია რისკები, რომელსაც ხედავს
სერიოზული ინვესტორი ასეთი პროექტის განხორციელებისთვის. ქართული ოცნების დეპუტატები ჩინური კომპანიის მიერ ანაკლიის პორტის სავარაუდო მშენებლობას დადებითად აფასებენ, როგორც მათი ნაწილი ამბობს, სწორია, რომ პორტის მშენებლობა ამერიკელ ინვესტორებს არ სურთვა. ატაკუჟინაძის განცხადებით, გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე, შუა დერეფნის განვითარება ჩინეთის გარეშე შეუძლებელია. შესაბამისად, ის მიიჩნევს, რომ პორტი სწორედაც რომ ჩინურმა კომპანიამ უნდა აშენონ. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ ანაკლიის პორტის არსებობით ჩინეთიდან ევროპისკენ გამავალი ტვირთის დაახლოებით 5% საქართველოს აიტვისებს. ოპოზიციაში კი მთავრობის გადაწყვეტილება არ გაგვირვებიათ, მეტიც ისინი მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება ვაზიანის აეროპორტსაც ჩინელებს ჩააბარებს, ქვეყანა კი რუსულ-ჩინური ინტერესების გამტარებელი გახდება. ეს ტენდერი გამოცხადებული იყო ჩინური კომპანიისათვის, არც ერთმა დასავლურმა კომპანიამ, არც ერთმა, და ეს არის ძალიან სავალუნდო საგანგაშო, არ მიიღო მონაწილეობა ამ პროექტში, ჩათვალა, რომ საქართველო ისმიდა თავის ორიენტაციას და აგენტების გამო კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რომ მხოლოდ ჩინელების ასე ვთქვათ ამარა დაუჭით. სავალალო ფაქტია, რომ ის განცხადება, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ასევე ვიცე-პრეზიდენტმა გააკეთა, რომ ანაკლია უნდა აშენდეს ამერიკული დასავლური კაპიტალი, ფაქტობრივად საქართველოს ხელისუფლების აი მოღალატური პოლიტიკის შედეგად აი ესეც კი გამოერიცხა. ნამდვილად არ მქონდა არანაირი მოლოდინი, რომ ვინმე სხვა და არა ჩინური კომპანია მოიგებდა, გამომდინარე იმ ღია კურსით, რომელიც ქართულის ნებას გააჩნია, არა მხოლოდ ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორების კუთხით, არამედ ევროკავშირის განდევნის შუა დერეფნიდან, და ეს არ იქნება ერთ-ერთი ჩინური ინვესტიცია ანაკლიის პორტში. მე ფიქრობ, რომ მათ შორის ვაზიანის სამხედრო პოლიგონის გვერდით აეროპორტსაც ჩინელებს მისცემენ, რაც ნატოს განდევნას ემსახურება დამატებით სამხედრო კუთხით ქვეყნიდან, და რუსეთ-ჩინეთის ინტერესებს შორის ყოფ საქართველოს კვირდება ივანიშვილი. სამწუხაროდ ამერიკული და ევროპული კომპანიები არ შემოვიდნენ, არც არასო ის ყოფილან და სწორათაც შვებოდნენ ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, იმიტომ რომ ანაკლიის პორტს არ აქვს არავითარი აზრი ჩინური ტვირთის გარეშე. რაც არის ახლა ფოთი და ბათუმი, თუ იმას რეკონსტრუქცია გაუკეთდება, ცოტა გავაძლიერებთ, ეს სულიად საკმარისია იმ ტვირთისთვის, რაც ახლა არის. მაგრამ ჩვენ თუ გვინა 100 მილიონიანი პორტი, რაზეც საუბრობთ, არის ის სურვილიც გაგდა ყველა ჩვენგანს გვინდა, მაშინ აქ უნდა წამოვიდეს ჩინური ტვირთი. რატომ? იმიტომ რომ ჩინეთი ევროპასთან ვაჭრობს 780 მილიარდს, 800 მილიარდს ვაჭრობს. აი აქედან 5%-იც კი რო წამოვიდეს, უფრო ნაკლები, მე ჩვენ ვერც გავატარებთ. რაც შეეხება ჩინური კომპანიების მფლობელებს, China Communication Construction Company Limited არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ერთ-ერთი მსხვილი კონგლომერატი, რომელიც მსხვილი ინფრასტრუქტურული აქტივების მშენებლობაზე, ფლობასა და ოპერირებაზე, მათ შორის აეროპორტების, პორტების, რკინიგზების, ნავთო პლატფორმების და სხვა აქტივების ფლობასა თუ ოპერირებაზეა ფოკუსირებული. მის დაახლოებით 64%-იან წილს სახელმწიფო ფონდი ფლობს. რაც შეეხება კომპანია China Harbor Investments, კომპანია დაკავშირებულია China Harbor Engineering კომპანიასთან, რომელიც თავის მხრივ China Communication Construction Company Limited-ის შვილობილი კომპანიაა. მადლობა გიგა. გიგა ბენია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.